ინტენსიური ბრძოლა ალეპოსთვის ოპოზიციის კონტროლირებად ნაწილში ორი აფეთქება მოხდა. საავადმყოფოზე მომხდარ თავდამსხმას მსოფლიო საზოგადოება ეხმაურება. მედიკოსები ასადის მებრძოლების მიერ კასეტური ბომბების გამოყენებაზე საუბრობენ. ოპოზიციის ბრალდება მთავრობისა და რუსული ავიაციისკენაა მიმართული. განცხადებად ეხმაურება სერგეი ლავროვი აღნიშნულ ბრალდებას. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. ეს ალეპოა ქალაქი, რომელზე კონტროლის მოსაპოვებლადაც ინტენსიური ბრძოლა მიმდინარეობს ასადის არმიასა და ამბოხებულებს შორის. ქალაქის იმ ნაწილში მდებარე საავადმყოფოში, რომელსაც ოპოზიცია აკონტროლებს, ორი ბომბი აფეთქდა. ექიმები ამბობენ, რომ ასადის მებრძოლები კასეტურ ბომბებსაც იყენებენ. საავადმყოფოზე თავდასხმას საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრიც გამოეხმაურა, რომელმაც თქვა, რომ ეს სამხედრო დანაშაულია. სირიის ოპოზიცია ამბობს, რომ საავადმყოფო სამთავრობო ან რუსულმა ავიაციამ დაბომბა. გარდა ამისა, ოპოზიციის ინფორმაციით, რუსეთის ავიაცია იერიშებს ახორციელებს ქალაქის რამდენიმე ნაწილში, რასაც საკმაოდ დიდი მსხვერპლი მოჰყვა მშვიდობიან მოქალაქეებში. ამ თემაზე მწვავე შეკითხვების და არგუმენტების მოსმენა მოუხდა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ტელეკომპანია BBC-ს პირდაპირ ეთერში. ჩვენ ნახეთ ვიდეო მასალა, ფაქტები, რომ ათობით მშვიდობიანი მოქალაქე იქნა მოკლული საკუთარ სახლებში, რუსული წარმოების ბომბებით. ექიმებმა გვაცნობეს, რომ მსხვერპლი დიდია. რატომ აგრძელებს რუსეთი ამ იერიშებს? მაშინ, როდესაც იცით, რას უკეთებთ მშვიდობიან მოქალაქეებს. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ არ დავარტყათ მოქალაქეებს. თუ ეს ხდება, ძალიან მწუხვარ, მაგრამ გვჭირდება, რომ გადავამოწმოთ ყველა ბრალდება. ჯერჯერობით არ მიგვიღია არც ერთი აზრიანი და ზუსტი მტკიცებულება იმისა, თუ ვინ განახორციელა თავდასხმა კოლონაზე. ჩვენ გვგონია, რომ ეს პროვოკაცია იყო. მოდით კოლონაზე მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ თუ გჭირდებათ იმის მტკიცებულება, რასაც თქვენი ჯარი აკეთებს ალეპოში, მე შემიძლია ის მოგიყვანოთ. არსებობს ვიდეო მასალა, სადაც თქვენს მიერ წარმოებული ბომბია ასახული, რომელიც არ აფეთქდა. ჩვენ ვიცით, რომ ის რუსეთში იწარმოება. ეს არის რუსული სამხედრო მასალა, რომელიც არღვევს საერთაშორისო წესებს. ჩვენ არ ვიყენებთ საბრძოლო ტექნიკას, რომელიც აკრძალულია გაეროს მიერ. შემიძლია ამაში დაგარწმუნოთ. რაც შეეხება ალეპოს, მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ შეერთებული შტატები არ ცდილობს გამიჯნოს ოპოზიცია ტერორისტული დაჯგუფება ალ-ნუსრასგან. ლავროვის ამ განცხადებას უკვე გამოეხმაურნენ შტატებში. სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური წარმომადგენელი ამბობს, რომ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადება აბსურდულია. შეერთებულ შტატებში ამბობენ, რომ ვერ ხედავენ სირიის საკითხზე რუსეთთან მოლაპარაკებების წარმოებაში გამოსავალს, რადგან მოსკოვი არ ასრულებს ნაკის ვალდებულებებს, ამიტომ ამერიკაში ალტერნატიულ გეგმაზე მუშაობენ. პარალელურად საფრანგეთმა კონფლიქტის დარეგულირების მიზნით გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის ახალი პროექტი წარუდგინა. დოკუმენტი ითვალისწინებს ცეცხლშეწყვეტას სირიის იმ რაიონებში, სადაც ამჟამად აქტიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. რეზოლუციის პროექტის თანახმად სირიის და რუსეთის ავიაციამ უნდა შეწყვიტონ ფრენები. გარდა ამისა, ცეცხლშეწყვეტის რეჟიმის მონიტორინგს განახორციელებენ ეგრეთ წოდებული სირიის მხარდამჭერი საერთაშორისო ჯგუფის წარმომადგენლები, სადაც თავმჯდომარეები შეერთებული შტატები და რუსეთი არიან.